მოგესალმებით არხზეგემრიელი ცხოვრება. მე მაკა ვარ. დღეს თქვენთან ერთად ვამზადებ გემრიელ და იოლად მოსამზადებელ ლამას თეთრ ფაფუხ კრემს ცილით. ყველა საჭირო ინგრედიენტის სიას, როგორც ყოველთვის, იხილავთ ვიდეოს ქვემოთ. ახლა კი თუ ჯერ არ გამოგიწერიათ ჩემი YouTube არხი, გამოიწერეთ და შემომიერთდით ერთად შევუდგეთ საქმეს. პირველ რიგში ვამზადებ ფორთქლის აბაზანას. ქვაბს ვდგამ ცეცხლზე და ვასხამ ნახევარზე ოდნავ ნაკლებ წყალს. ზემოდან ვდგამ კარგად გარეცხილ და აუცილებლად მშრალ ჯამს, რომელშიც ვასხამ ერთ კვერცხის ცილას. ვამატებ 100 გრამ წვრილმარცვლოვან შაქარს და მწიკვ ლიმონის მჟავას. ვიწყებ მორევას. წყალი როცა ადუღდება, ჯამის ძირი გაცხელდება და ცილაში შაქარი ნელ-ნელა დაიწყებს დნობას. შაქრის გამოყენებას ჯობია ამ საქმეში შაქრის პუდრი გამოვიყენოთ. როდესაც შაქარი გადნება, ისე რომ თითებს შორისაც არ იგრძნობა, გადამაქვს სხვა ჯამზე, ეს ჯერ კიდევ ცხელი ცილა და ვიწყებთ ქვეფას. ცილა ნელ-ნელა შეგრილდება, ვამატებ ვანილს და ნახევრად უკვე ათქვეფილ და გაგრილებულ ცილას, ცხელში ჩამატება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, ვამატებ პატარა პორციებით 80 გრამ კარგად დარბილებულ კარაქს. როდესაც პირველი პორცია კარგად განზავდება ცილაში, ხოლო შემდგომ ვამატებ მეორე, ასევე პატარა პორციას. თავიდან ცხიმის დამატებისას მასა ოდნავ შეთხელდება, შემდგომ კი თვალსა და ხელშუა შედგება, გაფუმფულდება, შესქელდება და გახდება სტაბილური. ამას თვალნათლივ მიხვდებით. როდესაც მასა გაორმაგდება მოცულობაში, კრემი მზადაა. ის ასეთი ლამაზი სტაბილური ფუმფულა, რომელსაც ვიყენებ ტარტალეტებში, შუებში, ეკლერებში, სხვადასხვა ფენოვან ნამცხრებში. მაგრამ ყველაზე კარგი ტორტების გარედან შემოსალესადაა. მოამზადეთ კრემი, მომწერეთ თქვენი შთაბეჭდილება, დამიწერეთ ლაიქები, დისლაიქები, გაუზიარეთ ვიდეო მეგობრებს, გისურვებთ გემრიელ ცხოვრებას და პირველ რიგში ჯანმრთელობას. მომავალ შეხვედრამდე.